Da, gândeam că dacă trebuie să facem gare măsuri ca și de bărbat, ca și de nașterea bis, celșe grupul bis capor mebe să atacă politica și a halival de bule be bis aghe băsăt scolis mops. Bruxelles da finanțe bitiga mebe a cartelii de injere bis a demetra be bis tis calificații să amagle be. Cum bolnici si magali ce gicuenept la situația trebuie și a bolot de atris gama uba și pirola tris monitoringi de inventarizația mem din areos. Bizani hai bis uca nu doce bis cam ulena nahet tamar tomara de sevordaci. Ისმცოლები ბესო ყაველაშვილი და მიშა ფრულძე უკვეცნები არა ერთად ფონისის წრეში მონიტორინგს ახორციელებენ. Შემოვლითი სამუშაო ტყის სხვადასხვა პერიმეტრზე მიმდინარეობს. მათი მიზანი ხეების უკანონო ჭრის ფაქტების გამოვლენაა. ასეთი ფაქტები კი არც თუ ისე იშვიათია. მეტყევეები ადგილობრივების მიერ უკანონოდ მოჭრილ ხეებს ყოველდღიურად პოულობენ. Ფონის სატყეობანი შეადგენს დაახლოებით 53000 ჰექტარს. Poni s-a trebuit să tot cu etiquetele, am avut multe ședințe, colegiuri, și am avut bătălie de samartaldarcuie, bis, Patrulele s-au dat ce șevnișnal, m-am vedel da o debet, regionul s-am sapuris, s-a creat s-am sapuris. Mier, este o beba, ce zemdrum, s-a creat s-a agentos, s-a dat s-a creat s-a agentos și arsebul, și s-a bamis s-am sapuris, gegmaus, armișul m-am vedel da o debet, în brzoli zvonizibes. Oficialuri მონაცემებით გასულ წელს გარემოს დაცვითი კანონმდებლობის დარღვევის 2000-მდე ფაქტი დაფიქსირდა. გარემოსთვის მიყენებულმა ზიანმა კი 400000 ლარი შეადგინა. ასეთია ოფიციალური სტატისტიკა, თუმცა ბევრია ტყეების უკანონო ჭრის ამდრომდე გამოუვლენელი ფაქტი. Სამწუხაროდ ჩვენ მოხდება განსაცდის ძალიან ძინე დათურთვა ის იყო 90-იანი წლების დასაწყისში განსაკუთრებით საკმაოდ დიდი ტალღა იყო ტყეების ჭარბი ტყის ჭრის სამწუხაროდ ხშირად უკანონო ჭრების შემთხვევები დაფიქსირდა და ამან საკმაოდ გააუარესა ტყეების მდგომარეობა. Ის რესურსების შენარჩუნება და განვითარება ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისთვის ერთ-ერთი უმთავრესი წინაპირობაა. დოკუმენტი საქართველოს პირდაპირ ავალდებულებს ტყის მართვის გაუმჯობესების მიზნით კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. ავალდებულებების შესრულებაში კი საქართველოსა და აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრ ქვეყნებს ევროკავშირი ფინანსურად ეხმარება. Proiectul este ძირითადი მიზანია, როგორც მის სახელწოდებიდან გამომდინარეობს, რომ გაუმჯობესოს ტყის მართველობისთვის არსებული საკანონმდებლო ბაზა და ინსტიტუციური მოწყობა. Რა თქმა უნდა, უნდა არსებობდეს წესრიგი, ტყეში უნდა იყოს ტყის მცველი, რა თქმა უნდა, პოლიცია და სხვა ორგანოები თავის ფუნქციას უნდა ასრულებდნენ, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ მოსახლეობას და საზოგადოებრივ აზრს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში. საქართველოს სატყეო კანონმდებლობის მოწესრიგება და ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანა პროექტის მთავარი პრიორიტეტია, რადგან ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში მიღებული ტყის კოდექსი თანამედროვე გამოწვევებს ვერ უძლებს. ევროკავშირის პროგრამა გარემოს დაცვის სამინისტროსთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით მიმდინარეობს. Ჩვენ დავიწყეთ შარშავზე უკვე განხორციელება იმ გადაურებელი ღონისძიებებისა, რაც ნამდვილად ვიცით, რომ გასატარებელია წეში. Ეს არის ინვენტარიზაცია, ეს არის მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლა, ტყის აღდგენითი ღონისძიებები, ომის დროს გადამწვარი ტყის ფართობებზე არის. ეს ყველაფერი გრძელდება წელსაც. Და კიდევ უფრო მასშტაბურ ხასიათიდანს. Პლუს წელს დავამატეთ ინფრასტრუქტურის მოწყობა ტყეებში. ეს ეხება როგორც გზების გაყვანას, ასევე ხანძართა წინააღმდეგო და პრევენციული ღონისძიებების გატარება წეში. Ეს არის ის გადაურებელი de ღონისძიებები, რომლებიც აუცილებლად უნდა გატარდეს სატყეო სექტორში. Ტყის საფარის დაზიანება საქართველოში ხეების უკანონო ჭრებთან ერთად სტიქიურმა მოვლენებმაც განაპირობა. ოფიციალური მონაცემებით ქვეყნის ტერიტორიის 40% ტყის მასით არის დაფარული, თუმცა ხანძრისა და მავნებლური დაავადებების გამო უნიკალური წიწვოვანი ტყის მასივი მნიშვნელოვნად დაზიანდა. მათი აღდგენა და შენარჩუნება პროექტის გათვალისწინებული კიდევ ერთი პრიორიტეტია. Sunt programa sa cu stabilitate prioritară de 2000 de bani.
როგორც არის მაგალითად დავახმაროთ სადღაო სექტორს და სატრის მართვის ინსტიტუტებს, სახელმწიფო ინსტიტუტებს, რომ შემუშავდეს და გაუმჯობესდეს და სატრის გამგებლობა და პოლიტიკა, ვთქვათ, დავახმაროთ მათ, რომ გაძლიერდეს შესაძლებლობები და უფრო ეფექტური გახდეს ტყის მართვა, დამკვიდროდეს ტყის კრედი მართვის სტანდარტები და პრაქტიკა საქართველოში, ვთქვათ, ასევე განახორციელოთ ადგილობრივი კამპანიები, ვთქვათ, ადგილობრივ მოსახლეობაში, რომ მოხდეს ეფექტური და რაციონალური ტყის გამოყენება. სატრის სექტორის განვითარებისა და კანონმდებლობის დახვეწის მიზნით ევროკავშირი ფინანსურ მხარდაჭერას საქართველოსთან ერთად სომხეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში, ბელორუსში, მოლდოვასა და რუსეთში ახორციელებს. ტყის მდგრადი განვითარების პროექტი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში 2016 წელს დასრულდება.